მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, ნენსკრას ჰიდროელექტროსადგურის პროექტი დამოუკიდებელი საქართველოს რეალობაში სტრატეგიული მნიშვნელობის ყველაზე დიდი ჰიდროელექტროსადგურის ნენსკრაჰესის მშენებლობას გულისხმობს. პროექტს განახორციელებს ნენსკრა ჰიდრო, რომელიც კორეის წყლის რესურსების კორპორაციის K-Watersისა და საპარტნიორო ფონდის თანამშრომლობის შედეგად 2015 წელს შეიქმნა. უფრო მეტი თვალსაჩინოებისთვის ჩვენ ვეწვიეთ სვანეთს და ადგილზე მოვინახულეთ საკუთარი თვალით არსებული კონცეფცია და რაღა თქმა უნდა გავესაუბრეთ ადგილობრივ მოსახლეობასაც. მაშ ასე ვიმყოფებით სოფელ ზემო ტიტაში, სადაც ნენსკრაჰესის მშენებლობა ყველაზე აქტიურ ფაზაშია გადასული. ჩემგან ხელ მარცხი უკვე ხედავთ მძიმე ტექნიკას, რომელიც ძალიან აქტიურ რეჟიმში არის ჩართული ნიადაგის მოპირკეთების პროცესში. მთლიანობაში აქედან რამდენიმე კილომეტრში ჩვენ აუცილებლად მოვინახულებთ ლოკაციას, სადაც დაახლოებით 125 მეტრის სიმაღლის კაშხალი შენდება. ყველაზე აღსანიშნავი არის ის, რომ დაახლოებით 50-მდე ადგილობრივი არის უკვე ჩართული და დასაქმებული და უკვე ჰესის ექსპლუატაციაში შესულის დღიდან ცხადია დასაქმებულების რაოდენობა გაიზრდება გაცილებით. დასაქმებაზე რა მინდა თქვა? აქედან ჩვენ გადავიმოწვევთ, დავეშვებით, შეიძლება ითქვას სოფელ ნაკრაში, სადაც კომპანია რეალურად დაანონსებს კიდევ სამ მასშტაბურ პროექტს. ესენია ძიმე ტექნიკის ოპერატორების გადამზადების პროგრამა, ეს არის მექანიზაციის პროექტი და ეს არის მიწის რეგისტრაციის მხარდაჭერის პროექტი. ამ კონცეფციის პრეზენტაციაში ჩართულები იქნებიან როგორც ადგილობრივი მუნიციპალური მთავრობა, ასევე კომპანიის მენეჯმენტი და მთლიანობაში ეს სამი მასშტაბური პროექტი კიდევ და კიდევ დამატებით დივიდენდებს მოუტანს რეგიონებს. რეგიონს ფრიანობაში მაშასე მე ახლა გიტოვებთ კადრებს და შემდეგ უკვე გავესაუბროთ ბლოგის სტუმრებს. ამჟამად ვიმყოფებით ჭობარის ხეობაში, კერძოდ მაშირჭალაში, სადაც უნდა აშენდეს კაშხალი. ამჟამად კაშხლის მშენებლობა არ მიმდინარეობს, რადგან გაზაფხულ ზონა გაერკვეს კაშხლის ამშენებელი კონტრაქტორი. თუმცა გეოლოგიური გამოკვლევები დასასრულებელია აქაც. ჭობარის ხეობაში, კერძოდ ტიტაში, სოფელ ტიტაში მიმდინარეობს 5 ივლისის სტიქიისგან დაზიანებული გზების და ხიდების სარეაბილიტაციო სამუშაოები. დასაქმებულია 8 ერთეული მძიმე ტექნიკა, ექსკავატორები და ბულდოზერები. დასაქმებული არის ადგილობრივი თვითმცლელები 6 ერთეული ამჟამად და ასევე დასაქმებული არის ადგილობრივები: მუშა, მედროშე, მექანიკოსი, ელექტრიკოსი და ასე შემდეგ. 2019 წელი მოიცავს პროექტით გათვალისწინებული გზების და ხიდების მშენებლობა. აქ არის საუბარი 45 კილომეტრი ჭუბერის და ნაკრის ხეობაში ჯამში გზის სიგრძე და ასევე 14 ხიდი ასტონიანი ტვირთმზიდობის. ამჟამად ჭუბერის ხეობის მოსახლეობა, ეს რაოდენობა, რომელიც დასაქმებულია უშუალოდ პროექტში, აღწევს 50 ადგილობრივს, რომელიც მოიცავს ბანაკში დასაქმებულებს, ასევე სამშენებლო ობიექტებზე დასაქმებულებს, თვითმცლელების მეპატრონეები და ასევე ყავს კერძო სასტუმროები, სადაც შესულები არიან პროექტში შემოსული პერსონალი და კერძო სასტუმროები მომსახურებას უწევენ ოთახით და კვებით.
მნიშვნელოვანია ეს პროექტები ზოგადად ორივე ხეობის მოსახლეობისთვის, როგორც ნაკრას ისე ჭუბერისთვის. აქ დღეს ხდება პრეზენტაცია სამი პროექტი, რომელიც ნენსკრაჰი დრო თავაზობს მოსახლეობას. ეს არის პირველი მექანიზაციის პროექტი, რომელთაც უზრუნველყოფილი იქნებიან ადგილობრივი მოსახლეობა საჭიროებისამებრ ტექნიკით. მეორე იქნება აზომითი ნახაზებით უზრუნველყოფა, მიუხედავად იმისა, შემხებლობა აქ თუ არა ამ პროექტს მათთან, მთელი მოსახლეობა იქნება აზომითი ნახაზით უზრუნველყოფილი. და მესამე მნიშვნელოვანი კიდე გადამზადების კუთხით იქნებიან წაყვანილი სასურველი ადამიანები თბილისში, ვინც ჯერ თეორიული კურსი აქ იქნება და მერე პრაქტიკისთვის იქნებიან, რომ აიღონ სერტიფიკატები, რომ დასაქმნენ კონკრეტულად ნენსკრაჰესზე. ეს გადამზადების პროექტი უზრუნველყოფს ადგილობრივი მოსახლეობის პროფესიული განათლების დონის ამაღლებას, მათ სერტიფიცირებას კონკრეტული პროფესიების მიხედვით, რაც ერთ-ერთი აუცილებელი წინაპირობაა შემდგომში მათი დასაქმების მიზნით. მიწის რეგისტრაციას რაც შეეხება, ჩვენ როგორც კომპანია უზრუნველყოფთ მხოლოდ აზომვითი ნახაზების გაკეთებას, მომზადებას მოსახლეობისთვის და მათთვის კონსულტაციის გაწევას, თუ რა საკანონმდებლო პროცედურები უნდა გაიარონ საბოლოო რეგისტრაციისთვის. 2019 წელი ძირითადად დაეთმოა მოსამზადებელი სამუშაოების განხორციელებას. ეს გულისხმობს ხიდების მისასვლელი გზების მშენებლობას, ასევე სხვა ინფრასტრუქტურის მომზადებას ძირითადი სამუშაოებისათვის. უკვე მომდევნო კვირიდან დაიწყება ორი კაპიტალური ხიდის მშენებლობა მდინარე ნენსკრაზე, ასევე გრძელდება ნაპირ სამაგრის სამუშაოები, რომელიც თქვენც მოინახულეთ და მიმდინარეობს ამ წუთებში. მოგეხსენებათ, ეს ნენსკრაგესი არ არის მცირე დროის სამუშაო, ხუთწლიან ვადაზეა გაწერილი და შესაბამისად ნახ დიდი რაოდენობის ტექნიკა უნდა იმუშაოს და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმება რო პირველ რიგში გაკეთეს, ამიტომ ნენსკრაგესმა გადადგა ეს ნაბიჯი, შეისწავლა და უკვე მარტო ამ თემში, ნაკრის თემში 53-მდე არის პირველ ეტაპზე, რაც კი გამოვიდა, სურვილი იმისა, რომ გადამზადებაში ჩაერთვნენ და არა მარტო ჩაერთვნენ, მერე განვითარდნენ და ეს გადამზადებული ხალხი არ იქნება მარტო ნენსკრაზე, მათ კი აქვთ ვალდებულებაში, უდებენ, რომ აუცილებლად დაასაქმებენ, მაგრამ ამ თემის მერე მორჩებიან და უკვე პროფესიონალები ხდებიან და მთელ საქართველოში და ყველგან შეუძლიათ მერე მუშაობა. დაახლოებით 12 მილიონზე იქნება დასრულების მერე შემოსავალი, გაუჩნდება ადგილობრივ თვითმმართველობას. წელს უკვე აი დაწყებულია სამუშაოები და ყოველწლიურად ეს იზრდება 2.300.000 უკვე შემორტანილი ქონების გადასახადი და მიწის გადასახადი არსებობს. აი სხვადასხვა გადასახდელები, რაც ადგილობრივ ბიუჯეტში შემოდის და ესე იგივე ხალხში ბრუნდება უკვე. აი მაგალითად ჩვენ უკვე ამ შემოსავლებით ფიქრობთ, რომ როგორც აგერ ნაკრაში ვიმყოფებით სკოლის ეზოში, ნაწილი ბიუჯეტი ისევ ჩვენ დავდოთ აქეთ. სკოლა გავარემონტოს, 500.000 ლაპარაკი, 100.000 სკოლას აქვს, 200.000 ჩადებას ჩვენ ფიქრობთ. საბოლოოდ ესო გამზადებული გვექნება პროექტი, ნენსკრას მზადარი თანამონაწილეობაში შემოვიდეს. მოსახლეობასთან შეხვედრებს რაც შეეხება, ნუ საკმაოდ სტიქიის შემდეგ მაინც მიმდინარეობს, კი ბატონო, არის ხოლმე სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენლებთან შეხვედრა, ხოლმე უშუალოდ მოსახლეობასთან შეხვედრა და შესაბამისად განიხილება სხვადასხვა საკითხები. სიხშირეს რაც შეეხება მოსახლეობასთან შეხვედრების, უფრო აქტუალური გახდა, რა საკვირველია, ეს ალბათ ბუნებრივიც არის, სტიქიის და ახალი წლის შემდეგ.